მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ჩემი ახალი ტარო. დღეს მომიბრძანდა ეს ტარო, ეს უძვირფასესი ადამიანისგან გამოგზავნილი, როგორც საჩუქარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დაბადების დღესთან დაკავშირებით გამომიგზავნა აი ასეთი საჩუქარი. Adamianma, ce mă megobarma, ce mă colega, am țurpas mă calbatonma. Deh, este aici. Vi s-a obrăbt aset temase. Ramodist kvenken, bedis haze, raris. Raunda șekutet, pirvel rikshi, kvelaze male, kvelaze strapat. Ramodist kvenken. Ეს იქნება პირადი საკითხები, ეს იქნება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები თუ ჯანმრთელობა. ვისაც რა ინტერესებს, ხო აბა საინტერესოა ერთი. რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე? და რა გაინტერესებთ თქვენ? თქვენ რა გაინტერესებთ? ეს არის საჯარო გაშლა. ზოგს რა ინტერესებს და ზოგს რა. ვნახოთ, ვისაც პირადი საკითხები აინტერესებს. სად არის გაჩერებული პირადი ბედნიერება? ვნახოთ. ჯერ პირველში შევეკითხოთ. Როგორ გხედავთ თქვენ? როგორ გხედავთ თქვენ? აქ ჩანხართ. აქ ჩანს თასების პაჟი. თასების პაჟი ტაროს გაშლა არის ქალბატონებისთვის. ხო, თასების პაჟი ჩანს აქ, როგორც აი ფლირტი. თქვენ ცხოვრებაში აი ეხლა ამ ეტაპზე ჩანს ეს პიროვნება, რომელიც გეფლირტავებათ. რომელიც ასე ვთქვათ ინტერესში გაგდებთ და გიზიდავთ სიყვარულისკენ, ურთიერთობისკენ. ვნახოთ, შევეკითხოთ, აბა რამდენად სერიოზულია ეს გრძნობა? რამდენად სერიოზულია ეს გრძნობა? აქ არის ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები, იცით რა არის? ამ ურთიერთობას თითქოს ეწინააღმდეგება რაღაცა სიტუაცია. მაგრამ მშვიდობიანი კი არ არის გართულებული და რამე. Აქ ჩანს ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები. მინდა გითხრათო, კარგ პერიოდს გადიხართ, იცით? ცხრიანის თასები, კმაყოფილება, ну რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომელიც არც ისე ადვილად და მალე შემოდის თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ აუცილებლად შემოვა. და აი ეს კმაწვილი, რომელიც სიყვარულით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აი ეს პაჟი. აბა თქვენი გრძნობები მაინტერესებს ერთი ამ პაჟის მიმართ. თქვენი გრძნობები. Აქ ჩანს, როგორც ქურუმი ქალი, ისე ჩანხართ, ნახეთ. როგორც ქურუმი ქალი. ქალბატონი, რომელიც იზიდავს ძალიან ისეთ მენტალურად იზიდავთ თქვენ საწინააღმდეგო სქესს. თქვენ შეგიძლიათ ესე ფიქრებით მოიზიდოთ ვინმე, ან და შეგიძლიათ ფიქრებით მოახდინოთ რეაგირება მის ცხოვრებაზე. ფიქრებით იმოქმედოთ მის ცხოვრებაზე, ზემოქმედება მოახდინოთ, უბრალოდ ფიქრებით მოახდინოთ ზემოქმედება მასზე, ამ პიროვნებაზე. თქვენ მართოთ პიროვნება, გესმით? რაღაცა მანიპულირება მოახდინოთ ადამიანზე. თქვენ შეგიძლიათ ეს. თქვენში არის რაღაცა ისეთი ენერგიები, ნათელი და ბნელი ენერგიებიც, გესმით? Ну რაღაცა ესეთი, როგორც ქურუმი, როგორც მაგი, როგორც მაგიური ქალბატონი. გასაღები გიჭირავთ ხელში, აი ძალიან მშვენივრად შეგიძლიათ, ვინც თქვენ გაინტერესებთ, ხო, იმას მოარგოთ მშვენივრად გასაღები და შეხვიდეთ მის ცხოვრებაში, დააინტერესოთ ეს პიროვნება და წამოიყვანოთ თქვენს ინტერესებზე. ეს არის პიროვნება, რომელიც ვითარდება. ანუ თქვენ ხართ პიროვნება, რომელიც ვითარდება, ან სწავლის მიმართულებით, ან კარიერის მიმართულებით, რაღაც აი ასეთი. Aba vnachot erti gamartleba am adamianistvis gamartleba. Ak chans 10-ianis tasebi, mengoni khedat rom tken gagimartlebt pirat sagitkhebshi zalyan tanats. Aba vnachot sad aris ekhla es pirat sagitkhebshi es bedniri gamonateba. Sad aris ramdenat akhlos aris, kho? Aba shevekitkhot erti ramdenat akhlos aris es pirati bednireba tkventvis. Რამდენად ახლოს არის ეს პირადი ბედნიერება თქვენთვის? ვნახოთ.
ისე ვის ბიჭი ამოვიდა. ისე ვის ბიჭი ამოვიდა. Მე ვფიქრობ, რომ აი ეს ბიჭი გასერიოზულდება თქვენთან მიმართებაში. სერიოზული ურთიერთობა ჩამოყალიბდება, იცით? Სერიოზული. Იმიტომ რომ ეს ბიჭი გიდგათ გვერდით ძალიან სერიოზულად. Da, ის თქვენს გვერდით კიდევ ჩანს, არ ვიცი, мама, ეს კაცი. Мама, ალბათ სავარაუდოდ. Როგორც იმპერატორი ისე ამოვიდა. აბა ნახოთ, როგორც ჩანს ეს იმპერატორი კაცი. Мама უშლის ხელს ამ ურთიერთობას, მაგრამ მინდა გითხრათ და იმახსოვროთ, რომ აი ეს ბიჭი არის თქვენი ბედი. Აი ეს ბიჭი. Mainz, მიუხედავად იმისა, რომ мама უშლის ამ ურთიერთობას, ეს ბიჭი გახდება მაინც თქვენი მეუღლე. რატომ იცით? Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ათიანის თასები ჩანს, დაოჯახება, გამრავლება, შვილი, ვისაც დედობა სურს. Ეს არის თქვენი პროგრამა. Ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება. ეს ხო გაგიგიათ, ხო იცით? Აბა ნახოთ, აი ეს იმპერატორი. Ეს იმპერატორი იცით როგორი ჩანს? Თან კეთილია. Თან ძალიან კეთილია, გულმოწყალე, ქველმოქმედი, თან ძალიან ძლიერი. Მას შეუძლია, ну, რაღაცა რო, აი, უყარს თავისი სიტყვის გატანა, ბრძანებელი. ბრძანებელი. Და უზომოდ კეთილი. კომპეტენტური. Მას აქვს ისეთი დაცვაც, იცით, რაღაცნაირი ზემოდან, სამყაროდან. Ეს ადამიანი, რომელიც გიცავთ თქვენ და ყოველთვის დაგიცავთ. ამ შემთხვევაშიც ეს პარტნიორი, რომ გამოგიჩნდებათ, უნდა იყოს შეგუებული, რომ აი ეს პიროვნება ამოიღებს ხმას თქვენ დასაცავად. Მე ვფიქრობ, რომ мама ან ოჯახის წევრი. Ან თუ არც ერთი არ არის, არც მეორე, ეხო მე ხო თქვენ არ გიცნობთ და არ მესმის თქვენი, ხო? მაშინ იქნება სამყარო. სამყარო, რომელიც რაღაცნაირად გიცავთ. სამყარო, რომელიც გიცავთ, თითქოს ჯერ არ არის საჭირო თქვენი დაოჯახება, ну რაღაც ამდაგვარი. მაგრამ ბედნიერება ფაქტია, რომ მოდის. ნახეთ. აი, ბედნიერება ჩანს. დაოჯახება. Fortuna. Ai zbici, are tkveni bedi. Ai zbici. Tam nahot rogori gznot tavs tkven am partnyortan, momavalshi rogori gznot tavs. Gadasarevat. Sheileba itkva shesanishnavat tkveni stagnatsiuri mdgomareoba, romelis ekhla aris. Tsremlebi, depresia, nerviuloba. Momavalshi chankhart ai ese. Bedinieri. Titkos samqaro agitatsiebt ragatsnairat ai ese tavisi bedinieri talghebit. Agitatsiebt da bedinieriba modis ertis sitqvit ai am palasazi, am energoinformatsiul velze tkvenken modis didi bedinieriba es erti meore. Da es kide tkveni partnyori. Minda gitkhrat rom ეს არის პაჟი. პაჟი, რომელიც ეს არის პატარა გრძნობა, რომელიც უნდა გაიზარდოს. Და გაიზრდება, გაიზრდება, ну რაღაცა დრო დასჭირდება. Მე ფიზიკურად გაზრდაზე კი არ ვამბობ, არამედ თვითონ ეს გრძნობა უნდა გაიზარდოს. გაიზარდოს და მივიღებთ აი ამ სერიოზულ ურთიერთობას. Ძალიან საინტერესოა. Ვარსკვლავი, მივიღეთ ვარსკვლავი, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანის სივრცე, აი რაღაცა ესეთი დამდგარი, ნეგატიური ენერგიებით სავსე, აი ესეთი სივრცე იწმინდება. იწმინდება და ინკურნება კარმულ დონეზე. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთ შეკითხვასაც დავუსვავ კიდევ. თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პირადი ბედნიერება. როგორ ჩანხართ თქვენ ამ პირად ბედნიერებაში?
წლის ბოლომდე. წლის ბოლოს, აი წლის ბოლოს როგორ ჩანხართ თქვენ ამ ბედნიერებაში ვნახოთ. 1 2 3 სამყაროს უყარხართ ძალიან. ამოვიდა ეს ადამიანი, თქვენ ხართ, თქვენზე ვსაუბრობ, ადამიანი, რომელიც იბრძვის ბედნიერებისთვის. ყველას გვინდა რომ ბედნიერად ვიყოთ, ხო? ყველას გვაქვს უფლება რომ ჩვენი წილი ბედნიერებისთვის ვიბრძოლოთ. თქვენც ასევე გსურთ ბედნიერი იყოთ. ძალიან სუფთა სულის ადამიანი, ძალიან ემოციური მგრძნობიარე. Da, ისეთ ნაბიჯებს დგავთ, საერთოდ ნაბიჯებს, ისეთ ნაბიჯებს დგავთ, რომ შეიძლება ის სხვამ რო გადადგას ეს ნაბიჯი გადაიჩეხოს, მაგრამ თქვენ შემთხვევაში თქვენი ნაბიჯების გადადგმის დროს სამყარო გაკავებთ, სამყარო გიჭერთ და სამყარო გიგზავნით ისეთ ადამიანებს დროულად, ისეთ ადამიანებს გიგზავნით, ისეთ მინიშნებებს, რომ აი ასეთნაირად თქვენ ჩერდებით, გესმით, გამაფრთხილებელი იქნება ეს თუ რა იქნება. Მოკლედ უფრთხილდება თქვენს სულის ტაძარს, თქვენს ორგანიზმს, თქვენ თავიდან ბოლომდე სული და სხეული არის გადარჩენილი სამყაროს მიერ. არაერთხელ არის გადარჩენილი სხვადასხვაშორის. Რაც შეეხება ამ ოთხიანის მონეტებს, ოთხიანის მონეტები არის საერთოდ აუჩქარებელი კარტი, დაკვირვების კარტია. Materialurat, მე ვერ გეტყვით რომ ისე იყოთ რომ აი ძალიან ხელგაშლილი და საკუთარ თავს აძლევდეთ უფლებას რომ აი ეს ვიყიდო. Რაღაცა პერიოდი გექნებათ აი ესეთი ცოტა შეჩერების პერიოდი მატერიალური თვალსაზრისით. Da, ამ მატერიალურ შეჩერებასთან, ასე ვთქვათ, ფინანსურ შემოდინებასთან დაკავშირებით შემაფერხებელი არის რაღაცა სიტუაცია. Შეიძლება ეს სიტუაცია იქმნებოდეს ხელმძღვანელი პიროვნების მხრიდან, შეიძლება. Ან რაღაცა სიტუაცია იქმნება ისეთი, ეს სიტუაცია ქმნიდეს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში ან ფინანსურ დაბრკოლებას. Მაგრამ თქვენ ჩახართ აქ როგორც სამყარო აუცილებლად დაგეხმარებათ. კი ბატონო, აი აქ ჩანს ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები არის, ხუთიანის მონეტები. Маги. Ак ჩანს маги, магиური ადამიანი. Კიდევ და კიდევ ვამბობ, აი ეს კარტი არის სამყაროს თანადგომა და გვერდით რომ დგას ეს маги, ეს უკვე ორივე ერთად აძლიერებს და ერთი მნიშვნელობა შეიძლება გამოვიტანოთ აქედან ერთი ინფორმაცია, რომ თქვენ ჩახართ გაძლიერებული ამ ეტაპზე და მომავალშიც რაღაც ნებისმიერ სიტუაციაში. დაცული იქნებთ, როგორც მატერიალურ თვალსაზრისით, როგორც პირად საკითხებში. პირად საკითხებში, რაც შეეხება პირად საკითხებში. ცოტა არ იყოს ნაჩქარევი გადაწყვეტილება არ იყოს მიღებული გაბედნიერებასთან დაკავშირებით, გესმით? ნაჩქარევი. არ იჩქაროთ. Გადახედეთ ურთიერთობას, ვინ არის, რა არის, რა უნდა, რამდენად სერიოზულია თქვენთან მიმართებაში. აი ეს სპონტანურად აფეთქებულ სიყვარულს ნუ დაუჯერებთ, ხო გესმით? მხოლოდ იმიტომ რომ დაუჯახდეთ. კი როგორ არა, შვილი გეყოლებათ, დედა იქნებით, ყველაფერი ბედნიერება, მაგრამ ხომ გინდათ რომ მეუღლეს კავდეთ გვერდით? თქვენ შვილს ხო უნდა, мама? და ამიტომ სიყვარულთან დაკავშირებით 100-ჯერ გაზომეთ, ერთხელ გაჭერით. Აქ ჩანს ძალიან ისეთი სპონტანური ურთიერთობა, ფლირტი, ახალგაზრდა პაჟი, რომელიც ამოვიდა დასაწყისში, ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც ძალიან მოეწონებით, შეუყვარდებით, მაგრამ აი რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ურთიერთობა, ეს უკვე გადასახედია, ხო გესმით? თქვენი გონივრობით, თქვენი დიპლომატიით, უბრალოდ გონივრულობით, თქვენი დიპლომატიით და თქვენი ჭკუაგონებით არ უნდა შეგეშალოთ წესით. Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ფიქრობს თქვენზე. როგორ იქნება, რანაირად იქნება? ეფიქრება თქვენზე, ჩემოკარგო და გეტყვით ახლა რაც ეფიქრება, ნახეთ. ეფიქრება თქვენზე, რომ უნდა თქვენთან. როგორ იქნებით ერთად, რომ უნდა თქვენთან სულ,
Cum ar fi să întrebăm, ai ori pironi, ori mama, cât îți conștorbași, erti romelit, erti romel sat seriozul ăta, că cum ta meori romelit, să dar cu cerdilși chans. Cum ar fi să-i cosa să te vinme. Ho, mocret este pironi, pa romelit, cu enze picrops, martla seriozul, martla golit, da ai chans kidevat rom, nabijebst gams, imitoro, i s-ar tasebis raindi. Tasebi are emoție, bicursnobe, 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 ho. Ai nabijebst gams, esa damiani. Modist kvenken, zalini seti, mizanda saholi, subta damiani, subta, bicursnobe, bit. Da, codari os, sevdiani, imitoro, ezikneba, salm hrivi, bicursnoba. Kven, mai zamait armok, zontes pironi, pa uprosurat, argevart, magramas, uarhart, zalian. Իս բედნიერება იქნება იმ შემთხვევაში, ანუ აი ეს პიროვნება. Ეს ბედნიერი იქნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენგანაც მიიღებს სიყვარულს. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, თუ თქვენ ნაადრევად გადადგავთ ნაბიჯს და იმ პარს გაყვებით ცოლად, რომელიც დასაწყისში ამოვიდა, პაჟი, რომელიც ფლირტით შემოვიდა. Მაშინ მინდა გითხრათ, რომ ai spirone, baromelica, movida, helicem și reli factori, rovabob din mama. An mama, an samgaro, romelic, ghislidat hels, da ghislid hels. Ai esur tirtuba, ghismit, ai vinst gahartech la iam situația și ho, zalian, urat rebiti haut, nadrevi, nadcare vina bigi argadatgat. Vishorubajit aris ai esetip aji, esetip grznovebit, esetip siwarulit, arici carot. Შეიძლება შეცდომა იყოს, მასზე დაოჯახება. Იმიტომ რომ ის პაჟი არის შეუმდგარი პიროვნება, ხო გესმით? Მართალია მოეწონებით, უყვარხართ ყველაფერი, მაგრამ არის შეუმდგარი პიროვნება, ჩამოუყალიბებელი პიროვნება და ამიტომ შეცდომა არ დაუშვათ. Ტარო ჩვენ გვაფრთხილებს და მივიღოთ ეს გაფრთხილება, ხო? რატომაც არა, აბა რისთვის ვშლი? Რისთვის გესაუბრებით? Ხო, მოკლედ შემოკარგებო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Ესე იგი, რაც მოდის ბედის ხაზზე. Ფორტუნა გინდათ დაარქვით, გინდათ ბედის ბორბალი, გინდათ რა ვიცი, რაც გინდათ ის დაარქვით, მოდის თქვენკენ აი ესეთი სიტუაცია. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გაითვალისწინეთ, რა ვიცი, ეს რჩევა, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვისაც სურს რომ აი ეს განვიხილოთ პირადი საკითხები პერსონალურად, არამარტო პირადი, სამსახურის, ჯამრთელობის, განგზავრების, საბუთის, სესხის დამტკიცების, საბუთის აღების, პიროვნების თქვენ ცხოვრებაში შემოშვების ან არ შემოშვების, ოჯახიდან გასვლის, თუ რა ვიცი, ნებისმიერი სიტუაცია, ნებისმიერი საკითხი, რაც თქვენ გაინტერესებთ, თუ თქვენ გნებავთო პერსონალურად, აი ესე ონლაინში, ვიდეოს არ საშუალებით განვიხილოთ, მაშინ უნდა დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმეშვიდეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. Ai ასე შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.